Grazie. Hey, მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ რობი, ფილმეიკერ კრეატორი და როგორც უკვე მივხვდით, დღეს ჩვენ ვიმოგზაურებთ გურიაში. ასე რომ დავებერეთ. ზურგეთში ალბათ გექნებათ შემჩნეული ეს საინტერესო ტბა, ბათუმის მიმავალ გზაზეა და თურმე აქ ბინადრობენ ძალიან საინტერესო ფრინველები. რა თქმა უნდა, გავეკიდე ჩემი დრონით, თავიდან ვერც მივხვდნენ რა ხდება, ცოტა ვაწვალე, მაგრამ მე მგონი საინტერესო კადრი გადავიღებ. გამიმართლა და მატარებელიც კი დავიჭირე კადრში, ასე რომ გილოცავთ, ზაფხულის სეზონი გახსნილია. გზად ერთ-ერთ სოფელში შევიარეთ სახელად ოქროს ქედი, სადაც ძალიან თბილად დაგხვდნენ, პრინციპში როგორც გურულებს შეეფერება. კარგადაც დაგვაპურეს და ძალიან დიდი მადლობა ამისთვის. გზად გავჩერდით ერთ საინტერესო ამაღლებულ ადგილას და ვაპირებთ დრონის გაშვებას და ვნახოთ რა სილამაზე გველის წინ. ამოვიდით ახლა გომის მთაზე, დილის 6-ის ნახევარია და ზუსტად ახლა უნდა ამოვიდეს მზე და ვეცდებით გადავიღოთ ძალიან საინტერესო და ღირებული კადრები. ზუსტად ამ დროს არის სასწაულის შუქი და ამაში თქვენ თვითონ დარწმუნდებით სულ ცოტა ხანში. ასე რომ დავიწყოთ. ძალიან დიდი შთაბეჭდილების ქვეშ ვიმყოფები, არ ვიცი თქვენს ნახეთ ის კადრები პირველად ვარ აქ და ესეთი სილამაზე არ ვიცი მე არ მინახავს. ვეცადე განმომეცა ეს ემოცია კადრებად, მაგრამ აუცილებლად უნდა იყოთ აი აქ, ზუსტად აი ამ მზის ამოსვლის დროც და შეიგრძნოთ ეს სილამაზე და ეს სიდიდე. აქვე მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხატოთ მეგობრებო თვითო ადამიანს, რომელმაც გამოიწერა ჩემი გვერდი, რომელსაც მოწონს ჩემი ვიდეოები და მე ძალიან მიხარია, ზუსტად თქვენ ხართ ის მოტივატორი, რომელიც მაძლევთ საშუალებას ვიმოძრაო წინ და ვაკეთო ის, რაც ძალიან მიყვარს. მოდით ერთად შევქმნათ ძალიან საინტერესო და ხარისხიანი კონტენტი, ასე რომ თქვენი იმედი მაქვს მეგობრებო, გამოიწერეთ ჩემი გვერდი, მოიწენეთ ვიდეო და წინ ძალიან ბევრ საინტერესო ადგილს მოვიდით კიდევ გურიაში, ასე რომ დარჩით და დავებერეთ. და თქვენ გონიათ რომ ამით მორჩა გომის მთა?
შილოცავ, შენ უკვე 5 წუთია უყურებ ამ ვიდეოს. მადლობა, ბონუსად კი ეს. რამოდენიმე წამის უკან, აი ზუსტად აი ამ ადგილას იყოს ძალიან მაგარი მზე. და ეხლა არის საშინელი ნისლი. ამით იმის თქმა მინდა, რომ დიაში დღეს მზის ჩასვლის გადაღებაც მინდოდა, მაგრამ მოამინდების გამო, როგორც ვატყობ, არ გამოვა. მაგრამ არა უშევს, თავარია მზის ამოსვლა გადავიღე, კმაყოფილი ვარ და ხელცარიელი არ მივდივარ აქედან. ბოლო დღეს გავემართეთ ბახმაროსკენ, მისი სიმაღლე შეადგენს ზღვის დონიდან 2050 მეტრს. გზის საფარი ასფალტიანია და შესაბამისად ნებისმიერი ტიპის მანქანას უპრობლემოდ შეუძლია ასვლა. რაზეც ვერ ვიტყოდი გომის მთაზე, საკმაოდ რთული და ცუდი გზა არის. მოკლედ არ გირჩევთ სედანით ასვლა, ეგ ინფორმაცია აუცილებლად გამოგადგებათ. ჩამოვედით ბახმაროში, საკმაოდ კარგი ამინდია, ყოველ შემთხვევაში არ წვიმს. ვიმედოვნებ, რომ მზის ჩასვლის დროს მზე გამოჩნდება ოდნავ მაინც, იმიტომ რომ ზუსტად მაგ დროს იქნება ყველაზე გემრიელი გადასაღები. ახლა ცოტა უკეთ გავიცნობთ აქაურობას, ვნახავთ რა ხდება, შევარჩევთ ლოკაციას და დავიწყებთ უკვე გადაღებას, ასე რომ ნახოთ რა გამოვა. მართლა ბახმარო მთის კურორტია, სადაც ზღვისა და მთის ჰაერი ერთმანეთს ერწყმის, ქმნის უნიკალურ გარემოს და შესაბამისად აქვს ბუნებრივი სამკურნალო თვისებები. მოკლედ უცებ რომ მიხვდეთ რომელ მწვერვალზეა საუბარი და ახლოებით აი აქ ვართ. ამოვედით ერთ-ერთ მაღალ მწვერვალზე ბახმაროში, მაგრამ დაგხვდა აი ეს. ისევ და ისევ ნისლი, ეს ნისლი. არ ვიცი, იმედია გულისხმიერებას გამოიჩენს ამინდი ჩვენს მიმართ, იმიტომ რომ მართლა ძალიან ვიწვალეთ. ძალიან დიდი დრო დაუთმეთ გზას და იმედია რომ ცა გაიხსნება, რომ რაღაცა მაინც გადავიღოთ და ხელცარიელი არ წავიდი აქედან. არ ვიცი, გული დამწყდება სიმართლე რომ გითხრათ, მაგრამ ვიმედოვნებ რა. დავიცადოთ ცოტა ხანი, ჯერ ცოტა ადრეა. მოკლედ ისეთი ამბებია, რომ მაინც არ გადავიდა ის ნისლი საბოლოოდ. არ გამოჩნდა მზე, მაგრამ ახლა ბოლო შანსი არის ის, რომ დრონი ავწიო მაქსიმალურ სიმაღლეზე, ანუ 500 მეტრზე, იმის იქით უკვე ფიზიკურად ვერავა და იმის იმედი მექნება, რომ იქნებ იქ მაინც გამოჩნდეს ესე ღრუბლების თავზე, არ ვიცი. რა სურათი დაგხვდება, ახლა ადის უკვე სადღაც 200 მეტრზე არის ასული, მაგრამ ჯერ კიდევ არაფერი არ ჩანს. რავი, ვიმედოვნებ, ნახოთ რა გამოვა. არ შევწდი, ავწდი ამ ღრუბლებს და იქ დამხვდა აი ეს. საშინლად ცივა და ეს ნისლი ისევ მოვიდა. დრონის დაბრუნდა. მოკლედ მეგობრებო, მორჩა მოგზაურობა გურიაში. კი, სანახავი ძალიან ბევრი დარჩა კიდევ, მაგრამ რაც მოვასწარი ამ რამოდენიმე დღეში გადავიღე. ჯამში ძალიან მაყოფილი ვარ, ამიტომაც ასე თუ ისე ხელი შეგვიწყო. ძალიან დიდი მადლობა დადებითი ფიდბექისთვის
დავიმედოვნებ, რომ მომავალში უფრო და უფრო საინტერესო ვიდეოებს შემოგთავაზებთ, არა მარტო მოგზაურობის, არამედ სხვა თემატიკის. ასე რომ მადლობა, რომ ხართ ჩემთან ერთად, მადლობა, რომ უყურეთ ვიდეოს ბოლომდე, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი გვერდი და შევხვდებით მომავალ ეპიზოდში. ასე რომ დროებით.